კენჭისყრის პროცედურების დარღვევებზე ისაუბრა ნაციონალური მოძრაობის ლიდერ მაჭარში საგანგებო ბრიფინგზე. ლევან ვარშალომიძის ინფორმაციით, პარტიის წარმომადგენლების მიერ არჩევნების მეორე ტურში 80-მდე საჩივარია დაწერილი. მან ყურადღება მარკირების და შუქის ჩაქრობის ფაქტებზე გაამახვილა. ნაციონალური მოძრაობის ის პირველი ნომერი აჭარის უმაღლეს საბჭოში ამბობს, რომ დარღვევებზე ინფორმაცია უკვე მიაწოდა საერთაშორისო ორგანიზაციებს. გუშინდელი დღის შემდეგ, როგორც კი დაიხურა საარჩევნო უბნები, მუშაობთ იმ დარღვევებზე, რომელიც იქნა დაფიქსირებული აჯარის ბევრობაზე. ჩვენ გამოვიყენებთ ყველა გზას, თუ კიდევ ერთჯერ დავადასტუროთ, თუ რა ხდებოდა საარჩევნო უბნებზე და რა ხდებოდა საერთოდ საარჩევნო პროცესში. ჩვენ ვაგრძელებთ, რომ ძირითადად დავიცვათ თითოეული ჩვენი მოქალაქის და ჩვენი ამომრჩევლის ხმა. ამისათვის ალბათ ყველასთვის უკვე ცნობილია, თუ რა სახის დარღვევები ხდებოდა და უამრავი იყო დაფიქსირებული არჩევნების პროცესში. ეს ძირითადად იყო მარკირების თემები. სამწუხაროდ გაგვახსენეს ძველი პერიოდი, როდესაც შუქი ქრებოდა კიდევ